ლიმში. ჰა? ტემუს ამანათი. ოპა. და ესე იგი მეგობრებო, დაგიბრუნდით ტემუს მეორე ნაწილით მეგობრებო, ესე იგი პირველი ეპიზოდი ძალიან ბევრს მოგეწონათ. ხო და ვიფიქრე რატომაც არ გადამეღო მეორე ნაწილი ტემუს ნივთების ანბოქსინგის, ხო და თუ მოგეწონებათ ეს ვიდეო მეგობრებო, აუცილებლად დაალაიქეთ და ესე ჩარტყით გამოწერის ღილაკს. ასევე ავიყვანოთ ეს ვიდეო მეგობრებო 50 ლაიქზე. ხო და ეხლა მოდი გავხსნათ ეს ჩვენი ამანათი და ვნახოთ შიგნით რეები დევს, რანაირად გაიხსნა. What? ეგა გავხსენი მეგობრებო ჩვენი ამანათი. ეს რა არის? ფრჩხილები ახატია. შენ გამოიწერე ეს ხო? დიახ. ვაიმე. ესე იგი მეგობრებო, ეს რაღაცა დედაჩემმა რაც გამოიწერა, ასე გამოიყურება. შეიძლება ცოტა ცუდად ჩანს კამერაში, მაგრამ ესე რომ მოვატრიალო არ დამეყაროს. რავი, დარწმუნებული ხარ კარგი როა? ტემუდანაა გამოწერილი. ჩხილის ქლიბია და ჩხილის მოვლის საშუალებები. კარგი, მაშინ მეტი თქმა აღარ უნდა ამას დავდებთ აქ და გადავიდეთ შემდეგ ნივთზე. ესე იგი, შემდეგი ეს რა არის? აბა, ეს რა არის ეს ამხელა? What? გავხსნათ და გავიგოთ. აა, მორწმეს რა არის? აა, ვი ახატია ამას, ესე იგი, წინა ეპიზოდში გამოვიწერე ვის მაუსპადი. ვინც კიდევ არ იცით, ვი არის ჩემი ფავორიტი Fortnite-ის სკინი, ესე გამოიყურება, მაგრამ ეს რა არის ძმა? ჰა? სტიკერი. არა, სტიკერი არ არის, მაგრამ ანუ რა ნაჭერია ეგ ვერ გავიგე ძმა, ანუ რისთვის უნდა გამოიყენო ეს ნაჭერი, პოსტერია თუ რა არის ძმა? თან არასწორად არის დაბეჭდილი, კარგად დააკვირდით მეგობრებო. თვალები არის არასწორად დაბეჭდილი. აუ ბიჭო, აბა ეს რა დაცხევლილია, ამას ვერ უყურებ. შემდეგი ეს რა არის? XXXL-იო. ზომა. დედამ გამოგიწერა. აა, ხო, კი გამახსენდა რაღაცა ზედა-ქვედაო თუ რა ვიცი რა და ეს ერთი, ეს მეორე, ხო, ორივე ზედა-ქვედაა, ხო? კი, ორივე. ძალიან მაგარია. ასე გამოიყურება მეგობრებო ეს და ესეც გამოიყურება ესე. მოდი მეგობრებო, ამასაც გავხსნი ეხლა. როგორ იხსნება ეს? ეგაა გავხსენი და ამოვიღოთ ჩვენი ტანსაცმელი. აი ხო, ღადაობები გვეყოფა. ესეც შარვალი, აი რა გინდოდათ, ანუ ორი ცალი, რა, იმდენი შარვლები მაქვს ეხლა. ხო, კარგად კი, კარგად მექნება, მაგრამ ეხლა არ გავიზომო. წინა ვიდეოში როგორც გავიხადე ყველაფერი და What the hell? და ესეც მეგობრებო ზედა რაღაცა, ეს შემიძლია მოვიზომო, მაგრამ მეზარება უბრალოდ. გავხსნათ შემდეგი ზედა ქვედა. ესეც შარვალი ძალიან დიდი ხო არ მოგივიდა შემთხვევით ეს, თუ მე მეჩვენება, ანუ მე მგონი ეს დიდი მოგივიდა. თოკია, თოკი არა უშავს. და ესეც საროჩკა. კაი რა, მეყოფა ღადაობები ეხლა რა, გავაგრძელოთ ანბოქსინგი, გავაგრძელოთ. შემდეგი ეს რა არის? აა, გეომეტრიდაშის რაღაცეები გამოვიწერე კიდევ ბევრი, მაგრამ მე მეტი დიდი მეგონა ეს ჩანთა გამოვიწერე ჩემთვის. მოკლედ მეგობრებო, ესე გამოიყურება ეს გეომეტრიდაშის ჩანთა ბიჭო, აი ძალიან პატარაა ძმა რა არის ეს. აი ეს ეხა ხელი, ჩემი ხელი და ეს ჩანთა რო შევადაროთ ერთმანეთს, აი ძალიან პატარაა. მოდი გავიკეთოთ, მაგრამ ნახეთ, აი ეს ვის რად უნდა ძმა, შეხედეთ, აი ყელზე მოვიცვა ეს ჩანთა ძმა. ცუდად ვარ, რაც მინდა ძმა ეს ჩანთა რატო გამოვიწერე? აი რა პატარა არის ძმა ეს რა, აი აღუვა ორი წლის ბავშვმა რო გაიკეთოს. ვაიმე, ვაიმე. შემდეგი ეს Hard Demon-ის გეომეტრიდაშის ქუდი, ვიცი ცოტა ცუდად ჩანს. ეს მეგობრებო ახლოდან რო დაინახოთ, საწყალი Hard Demon-ი გაჭყლიტეს. მოდი მეგობრებო ესეც გავხსნათ და ეგა, ანუ მაგარი ქუდია ძალიან, მაგრამ თუ მომერგება თავზე აბა. აუ ძმა, ცოტა პატარა მაქვს, მე კაიფებით, ნიჭებს თავზე. და ესეც აი კარგად რო დაინახოთ, ესე გამოიყურება, უბრალოდ ძალიან პატარა მაქვს თავზე და მიჭერს რო რამე ხალხო. და მეგობრებო, ეს ბოლოს თუ შევინახე, ესე ჩვენი ბოლო ამანათი. და აბა თუ გამოიცნობთ რა არის, დაწერეთ კომენტარებში მეგობრებო, თქვენი აზრით რა არის ეს ნივთი. 3 2 1. და ესეც არის მეგობრებო, Fox Clan Reborn Loading Screen-ის უვის პიცა ყოცი. და რავი მაგარია. ამით ოღონდ არ ამგონია რომ კი გავიმშრალო დაბანის დროს. ორ წამი ხა მე ჩახედავ როგორი არის, თორე მარტო თქვენ რო განახებთ. ეს კარგი არის, ძალიან კარგად არის დაბეჭდილი, იმის არ იყოს ეს რაღაცა რო გამოვიწერე და თვალები არასწორად რო აქვს დაბეჭდილი, ალბათ პრინტერის ბრალი იყოს შეიძლება, ან არ ვიცი, ამას ეს რანაირადაა დაბეჭდილი, მე არ მეკითხოთ, აზრზე არ ვარ. ხო და ესე იგი, რავი, კარგი პიცახოცია ჩემი აზრით. ხო და რაც მთავარია ეხა ეს ესე მოვიხვიოთ ტანზე მეგობრებო. გაგიამანი და გავედი, აღარ მინდასო. ტემუს არ გავკარი, ყველაზე ბაძობა აპლიკაცია დამსკამეს ნახვამდის. კაი, ვადაო, არ დავსკამივარ ზოგი ნივთები, მაგრამ მომეწონა მართალია, მაგრამ ზოგი რაღაცები ზედმეტად პატარა გამომიგზავნეს. ამოვისუნთქო ეხა რა.